ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ქეთიოს ვიძე, პროდუქტოლოგი და ბატონი გია ცაგარაიშვილი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ასევე პროდუქტოლოგი, კლინიკა ინვიტროს დირექტორი. დიდი მადლობა რა ხალხს ჩვენი სტუმრები. და სანამ საუბარს დავისყებთ, კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რომ შეუძლიათ ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე გამოგზავნონ თავიანთი კითხვები GDS Mixer-ზე. ასე რომ ველოდებით კითხვებს, მაგრამ სანამ კითხვებს გამოგზავნიან ჩვენს როდის შემოვიდა პირველად, როდის დაინერგა საქართველოში ეს მეთოდი? და ალბათ ის წყვილები, რომლებმაც პირველად მიმართეს ამ მეთოდს, ყველაზე გამბედავები იყვნენ, ასე ვთქვათ, მაგრამ მაშინ კიდევ უფრო მეტი იქნებოდა კრიტიკა ამ მეთოდის მიმართ, ალბათ განსაკუთრებული რელიგიური მოტივით ალბათ. მე გიპასუხებთ, იმიტომ რომ ბატონგია თავის თავზე ალბათ თან ყოველფერს არ მოყვება. ბატონგი არის ის ადამიანი, ვისი წყალობითაც საქართველოში საერთოდ ეს მეთოდი არის და გაგიკერდებათ, იმდენად დიდი ხანია არის, უბრალოდ ძალიან დიდი ხანი დაჭირდა როგორც ამუშავებას, ისე პოპულარიზაციას. 98 წლიდან გაიხსნა ჯორდანიას ინსტიტუტში განყოფილება, რომლის უფროსი იყო ბატონგია, მან პირადად ჩამოიტანა როგორც მეთოდოლოგია, ისე აპარატურა ყველაფერი და 2000 წლიდან უკვე ბავშვები ჩდებიან. და ეს იყო იმდენად რთული დრო, რომ ეს 2 წელი არ არის გასაკვირი, თუნდაც რომ ეს ყველაფერი სანამ ამუშავდა, ეს იყო როცა არისო ელექტროენერგია ელემენტარულად და ინკუბატორის ღამე მუშაობას ბატონგია ყარაულობდა, რომ ის არ გამართულიყო და ვიჟოგზე გადართულიყო შესაბამის სიტუაციებში, რაც მაშინ ძალიან ხშირი იყო. და გარდამაგისა ალბათ ისიც იყო, რომ ინფორმირებაც არ ხდებოდა. ინფორმირების გარდა იმდენად ახალი იყო ეს მეთოდი მაშინ იმ დროისთვის, არა მარტო საქართველოსთვის, რომ თავისთავად სხვა ქვეყნებშიც იგივე პრობლემა იყო და საქართველოზე საერთოდ ვიტყოდი, რომ წამლებიც კი პრობლემა იყო, რომელიც იხმარებოდა მათი ჩამოტანა. არც ბატონგია უფრო კარგად მოგიყვებათ, მაგრამ ნამდვილად ხოლმე მის დამსახურება ეს ყველაფერი, რომ აქამდე მუშაობს წარმატებით და მერე მეთოდის განვითარებამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ენერგია მოითხოვა და დრო, მაგრამ დაწყება იყო ალბათ მთავარი, იმიტომ რომ იმ დროში როცა ეს მოსკოვში დაიწყო, მაშინ დაიწყო ჩვენთანაც და საკმაოდ დიდი წარმატებით, ძალიან დიდხანს პირველი იყო, მე ჯერ არ ვიყავი საერთოდ ამ სფეროში მაშინ ამიერკავკასიაში და როგორც ვიცი, ეხლაც ლიდერები ვართ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ერევანი, აზერბაიჯანი, ვლადიკავკაზი უპირობოდ ჩვენთან ჩამოდის, თუ პაციენტს ამის საშუალება აქვს. როცა მათ არჩევანის არის ბატონოგია, ვინ იყო ის პირველი წვილი, რომელმაც დამამად განაცხადა, რომ აი ეს მაგაზე მინდოდა მე. მე მგონი უცხოელები იყვნენ, თუ არ ვცდები. არა, უცხოელები არ იყვნენ, მე გეტყვით, ძალიან ძიმე იყო დაწყება ყველაფერი ამის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი თავიდანვე პირობად გვართმევდნენ, რომ ეს არავინ არ უნდა გაიგოს, ეს არის საშინელება, თუ გამიგეს მე ვთქვათ მეზობლებმა ნათესავება, მე უნდა გადავსახთ საქართველოდან და მოკლედ ისე ვაკეთებდით ამას ყველაფერს, რომ პრაქტიკულად ვერც ტელევიზიაში, ვერც რადიოში, ვერც ვერსად ვერ ვაცხადებდით. სულ რაღაცა ესე ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდით მაქრი, იმიტომ რომ გვინდოდა გვეყვირა, გვინდოდა ყველასთვის გვეხარებია, რომ საქართველოში გაჩნდა პირველი ინვიტროს ბავშვი. პირველი სამი ბავშვი ისე გაჩნდა ინვიტროსში, რომ ჩვენ ამის მანიფესტირება ვერ გავაკეთეთ. უბრალოდ მე ნელ-ნელა, როდესაც შედარებით შევაჩვიეთ თქვა ამ თემას, იყვნენ უცხოელები, უბრალოდ გოგონა იყო უცხოელი და მეუღლე ქართველი და მათ ესენი არიან პირველები, ვინც ტელევიზორში გამოჩნდნენ და თქვა გამოვიდნენ და რაღაცა თქვეს. სხვადასხვა მათ უკვე სამი ბავშვი ყავთ, ორი ინვიტროს ბავშვია და მესამე თვითონ გაუჩნდა მე თავისთავად. ანუ ეს შეიძლება რომ ხელოვნური განაყოფიერების შემდეგ უცბად რაღაც ორგანიზმი ისე შეიცვალოს, რომ რა უნდა, მე ხარ პაციენტი მერე რომ მოდიოდა და უკვე ვიყავი ბატონგიასთან და ქალბატონატოსთან, ამ გოგოს ჰქონდა უშვილობა მილის მიერი, ასე ვთქვა, სხვა ფაქტორები ნორმაში იყო და ორსულობა თავისთავად სამკურნალოდ განიხილება ძალიან ბევრი პათოლოგიის, მათ შორის შეხორცებითი პროცესის შემსუბუქება ხდება, არის ენდომეტრიოზი, არის პოლიკისტოზი, რომელიც ასაკთან დაკავშირებით უკესდება და აღწერილია ძალიან ხშირად ერთი ორსულობის მერე ფერტილობის აღდგენა და მერე კონტრაცეფციაზე ზრუნვა და სხვა პრობლემები ეწყება ამ წყვილს, რასაც ასევე ეხმარებით როგორც შეგვიძლია. ისე ალბათ რაღაცნაირად უნდა მოემზადოს წვილი აი ამ პროცედურისთვის და რა პროცესამზადებაა, ხო, აი რა პროცედურებია ეს მოსამზადებელი. ისე უეუბნები ხოლმე წვილს რომ მოდიან, ეჩქარებათ ხოლმე ყოველთვის, ამ დროს 15 წელი დაკარგული აქვს და 10 წელი, იმიტომ რომ ამდენი ხანი მკურნალობენ, რას მკურნალობენ, ბევრ შემთხვევაში ცნობილი არ არის, მაგრამ გადის ძალიან ბევრი დრო და ამ კურნალობით შეიძლება უფრო მეტი ზიანი მიადგეს ორგანიზმს, ვიდრე ვთქვათ საერთოდ რო არ მისულიყვნენ ექიმთან. მომზადება არის უმთავრესი და ნომერი პირველი, მე ესე მგონია, იმიტომ რომ თუ პაციენტი არ იქნება და ორგანიზმი თუ არ განაწყვე ორსულობისთვის, ჯერ
ფიზიოლოგიურად და მერე მეორე მორალურად, რა თქმა უნდა. მას უნდა სერიოზული ფსიქოთერაპიის ჩატარება, იმიტომ რომ ეს პაციენტები მოდიან პრაქტიკულად იმედგაცრუებულები, იმედდაკარგულები, ყურები ჩამოყრილი და ნუ ხელები აქვთ უკვე ჩამოშებული და ბოლო შანსი გვაქვს ჩვენ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. Ну, რა თქმა უნდა, ზოგჯერ მუშაობა გვიწევს ხოლმე თითქმის 2 წელი. არაფრის გაკეთებით, კურნალობა მედიკამენტებით საუბრით, რომ დაგვიახლოვდეს კონტაქტში შემოვიდეს. აი ესე როგორ ვთქვათ, ხდება ხოლმე ნებისმიერი ვთქვათ ცხოველთან ურთიერთობა, რომ ვთქვათ ვეფხვირო დაი მოიშინაურო. იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უცხოეთ სხვანაირად არის, ცით იქ ურთიერთობები სხვანაირია ხალხს ადამიანებს შორის. ამიტომ ვთქვათ იქ ფსიქოთერაპევტი ცალკე მუშაობს, ექთანი ცალკე მუშაობს, ექიმს ბოლო დღეს ნახულობენ და ეუბნება გამარჯობათ, მე თქვენი ექიმი ვარ, ეხლა თქვენ უნდა გაიკეთოთ ეს და მომიწერეთ ხელი და ნუ აი ეს არის მათი ურთიერთობა. ჩვენთან საქართველოში მოგეხსენებათ ჩვენი ურთიერთობები ისეთია, რომ აი ჩვენთან ვინ არიან ჩართული ამ პროცესში? ბატონო, ვინები არიან ჩართული ამ პროცესში? ამ პროცესში საქართველოში ყველა ჩართულია. მოდის ხოლმე წვილი, უბრალოდ ოთახში არეტევიან, იმიტომ რომ ბებია, ბაბუა, мама. არა, სამედიცინო კუთხით ექიმები. არა, ეს იცით რა შეასაკმე, ინვიტრო განაყოფიერება არ გაკეთდება თუ ექიმები და მთლიანად ეს კოლექტივი არ იქნა ჯანსაღი. იქ თუ იქნა გარკვეული პრობლემები, იგივე ემბრიოლოგი, რომელიც მუშაობს კვერცხუჯრედებთან და ემბრიონებთან, ის უნდა იყოს აბსოლუტურად წნარ და მოსვენებულ მდგომარეობაში. ის თუ სხვა რაღაცაზე ფიქრობს, ასე ვთქვა, და სხვა პრობლემები აქვს მას სერიოზული, ალბათ მას უკვე რაღაც მისი აურა და ენერგია ალბათ ვარყოფითი. ბატონო გია, თქვენ ახსენეთ, ეს 15 წელი მკურნალობენ და არანაირი შედეგი არ აქვს, პირკი შეიძლება ავნოსო და აი კონკრეტულად რო გითხრათ, აი რა მეთოდებია, რომელიც ვთქვათ არასწორია, ან რომელ მკურნალობის მეთოდებს გულისხმობდით? აი მე არასწორიას ვერ ვიტყვი. ყველა თulis ალბათ ექიმის ყოველ შემთხვევაში მე არ მჯერა რომ რომელიმე ექიმი არასწორად სპეციალურად ნიშნავდეს რაიმე მკურნალობას, მაგრამ მას ჯერა რომ ის სწორად აკეთებს ამას. კვლევა უცხოეთში მაგალითად უშვილო წვილის კვლევა 2 წელზე მეტი არ გრძელდება. 2 წლის შემდეგ მათ უკვე მწვანე შუქი აქვთ იმისთვის, რომ სახელმწიფომ გადაუხადოს და დაუფინანსოს ინვიტრო განაყოფიერება. აი ესეც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესაძლოა სახელმწიფო აფინანსებს ინვიტრო განაყოფიერებას და საქართველოში ეს საკმაოდ ძვირი ღირს. და არანაირ მაგალითად კლინიკურ შემთხვევას მოუყვებით, თქვა პაციენტი ახალგაზრდაა და ცნობილია, რომ არის მეუღლესთან ოლიგოსპერმია, ანუ სპერმატოგენეზის დარღვევა, რომელიმე ხარისხით გამოხატული. ამ პაციენტზე ძალიან ხშირად შეიძლება გავიდეს 2 წელი ვიტამინოთერაპიაზე კაცის მიერ, აღმოაჩენენ, რომ მოდი ქალიც შევამოწმდა, პროლაქტინი აქვს მაღალი. ეხა სანამ პროლაქტინი არ გეკნება 1 წელი ნორმაში წინ უწავიწებთ, მე აღმოჩნდება, რომ საშლოსნოს ღრუში არის ეხოსკოპიურად, რომელიც არ ინახა მიზანმიმართულად, არ მონახეს პოლიპი და ეხლა პოლიპი აღმოჩნდა ამის ოპერაცია. მე არის ლაპარასკოპია, ზოგჯერ საჭირო ხვართულებ, რა თქმა უნდა. ანუ ცალ-ცალკე მკურნალობა და არა კომპლექსში, არა წყვილს, არა ერთდროულად, იმიტომ რომ არ მჭირდება თქვათ, როგორც ეკიმ სპერმოგრამა ნორმალური, თუ იმ მომენტში საშლოსნოს ღრუში არის პათოლოგი, რომელიც შეიძლება ერთ მომენტად. ანუ ეს უნდა იყოს მიზანმიმართულად და არსებობს გაიდლაინები, რომელიც აი საზღვარგარეთ ხო, სად უნდა იმკურნალოს უშვილო წყვილმა, რამდენი ხანი უნდა დახარჯოს ამ ეტაპზე, არის თქვა დიაგნოზი, ყველაფერი იდეალური, ამ შემთხვევაშიც არის რეკომენდაცია. დროულად დიაგნოსტიკური ლაპარასკოპია, რომელმაც შეიძლება გამოავლინოს მიზეზი, რატოა უშვილობა და იმ შემდგომი რეკომენდაცია ღირსორსულობის ლოდინი თუ პირიქით პირდაპირ სინჯარის განაყოფიერებაზე გადავიდეს, იქ იმ მომენტშივე იწერება და არა 5 წლის მერე, როდესაც ისედაც გასაგებია, რომ აქ სხვა არაფერი არ შველის. აქ არის მთავარი, ხაი, იზოგება პაციენტის დრო, ენერგია, ნერვები და რაც ყველაზე მთავარია, ქალი არ ბერდება. ჩვენ გამოვდივართ პაციენტის ჯანმრთელობიდან, გვაქვს უმაღლეს დონის ემბრიოლოგიური სამსახური. აბსოლუტურად გამეტებს რაც ჭირდება, იქიდან მოსალოდნელია სხვადასხვა შედეგი, ხო? 42 წლის ქალისთვის ეს არის რა თქმა უნდა სულ სხვა კაცის ასაკში ხო მნიშვნელობა აქვს, ვიდრე 25, 27, 35 წლის და ეს რაღაცნაირად ნამდვილად უნდა რეგულირდებოდეს და უკვე პაციენტმა იცის, ეს წერია ძალიან ბევრგან, თუ დაინტერესდები, თუ ჩაიხედავ, რომ არის რაღაც ლიმიტი, რა მეთოდიდან რა შეიძლება ელოდო. იგივე ინსემინაციებს ვაკეთებთ ნამდვილად, ძალიან კარგი ეფექტია, როდესაც ოდნავარი ოლიგოსპერმია, მაგრამ ძიმე ოლიგოსპერმიის დროს 3ჯერ მეტჯერ ამაზე პაციენტის დროის თანხების დახარჯვა უბრალოდ არ არის სწორი. და ეს მან უნდა იცოდეს, ან ვინმე მუთხრას, ხო სწორია. ამაზე იხარჯება ძირითადად დრო, თორე პაციენტს თუ ყველა ვირუსი, ჰორმონი, ანალიზი ნორმაშია, ყველაფერი უკვე გამოკლეული აქვს, სამწუხაროდ მოდიან აი ესეთ უხეშად ზოგადად უშვილობა, აი ზუსტი დიაგნოზი
არ არის ცნობილი და მიზეს თუ არ დაადგენ, რა თქმა უნდა, სწორად ვერ მოიქცევი რა გააკეთო. მაგრამ აი ხელოვნური განაყოფიერების შემთხვევაშიც არის წარუმატებელი ცდები, ანუ ეს ხდება, იმიტომ რომ არ ხდება მიმაგრება უკვე განაყოფიერებული კვერცხუჯრედის თუ სწორედ ნებისმიერი ფაქტორი, რომელიც ამ მიმაგრებას ხელს უშლის. ეს არის საშილოსნო პათოლოგია. მიმაგრება და არა განაყოფიერების პრობლემა. განაყოფიერების პრობლემები ზოგჯერ არის, მაგრამ ეს არ არის მეთოდის წარუმატებლობა, ეს არის პაციენტის ჯანმრთელობიდან გამოსული, ასე ვთქვათ, კლინიკური სიტუაცია. ნორმალური გამეტების ფონზე 10 კვერცხუჯრედი როცა ნაყოფიერდება ხო სინჯარაში, ნორმალურია რომ მხოლოდ 6-7 გადავიდეს ნორმალურად ზიგოტის ეტაპზე. თუ იქ არის მძიმე ოლიგოსპერმია ან ძალიან ძლიერი დისჰორმონალური მდგომარეობა, თუნდაც ჰიპოთირეოზი, ნებისმიერი ხო თქვა ხო ენდოკრინული პათოლოგია, რომელსაც არ გამოასწორებ, მეტი ალბათობით იქნება ცოტა ემბრიონი, ნაკლები პოტენციალის, ნაკლები ხარისხი. მაგრამ თქვენ ხომ ან ჯერ იკვლევთ პაციენტს, ყველაფერი არის შემზადებული, შემდეგ უკვე ხდება სიტუაციები, რომელიც შეგიძლია გააკონტროლო. არის სიტუაციები, მაგალითად პოსტკასტრაციული სინდრომი ოპერაციული ქირურგიული ჩარევის მერე, რაც არ უნდა ჰორმონები დაუნიშნო, მას საკვერცხის ქსოვილი აქვს ცოტა. ამიტომ მუშაობ იმ კლინიკურ სიტუაციაში, რომელიც ხარ, უბრალოდ ძალიან ცდილობ სხვა დამატებითი რისკები მოვაშორო. აქედან არის გამომდინარე და ეს ყველა ნორმალური ცენტრის აიძებს კლინიკური მოსალოდნელი შედეგები, რომელზეც უნდა სწორდებოდე და ნამდვილად გვაქვს არაჩვეულებრივი შედეგი. ეს არის ასაკის მიხედვით და უშვილობის მიზეზიდან გამომდინარე დაყოფილი. ნორმალურ ასაკში ეს არის თითქმის 60%-ამდე, ეს არის იდეალური წყვილი ახალგაზრდა და ვთქვათ, მილები არ აქვს და დანარჩენი ყველაფერი წესრიგში აქვს, როცა 42 წლის ასაკისთვის 8%. თუ ეს არ არის დონაცია, სუროგაცია, სხვა მეთოდები, ითვლება ძალიან კარგ შედეგად. და 42-ის მერე იმდენად კლებულობს, რომ არც ერთი სახელმწიფო ფულს თვითონ არ უხდის თავის პაციენტს და 44 წლის ასაკიდან უბრალოდ უგზავნავს არადონაციით, იმდენად რამდენადაც ეს არის ტყვილი ფულის ხარჯი და არასწორი საქციელი. და აი წარუმატებელი განაყოფიერების შემთხვევაში, როგორც ვთქვით, ახა არც არანაირი ნაწილი არ ბრუნდება უკან. ეს ნაწილი ხდება აფთიაქში, ხდება მანიპულაციებში, ქირურგიაში, ნარკოში, პროცედურებში, ხო ეს და ძალიან მინიმუმზეა დაყვანილი რეალურად საქართველოში. ზუსტად იგივე ტარდება ყველა სადაც ღირს 4-ჯერ 5-ჯერ მეტი და აქ ეს პაციენტმა იცის რომ ერთჯერადად მას დაახლოებით 40-45% აქვს და მადლობა ღმერთს ძალიან ხშირად აქვს გაყინული ემბრიონები რომელთა გადატანა ძალიან იაფიყირს და იგივე ალბათობა ქორსულობის მაგრამ თუ განვითარებად ქვეყნებში ფინანსდება სამიც და ძირითადად ყველგან ისრაელში ორი შვილი სანამ არ ყავთ მანამდე ყველაც და ფინანსდება შვედეთში 6-იც და რა თქმა უნდა იქ სახელმწიფო ზრუნავს იმაზე რომ დემოგრაფიული პრობლემები არ იყოს და ჩვენ კითხვა გვაქვს Facebook-ზე ბატონოგია მყავს სამი გოგო და ძალიან მინდა ბიჭი შესაძლებელია თუ არა სქესის წინასწარი განსაზღვრა ინვიტრო განაყოფიერებით შესაძლებელი რა თქმა უნდა არის ტექნიკურად, მაგრამ ამას უნდა გარკვეული ჩვენებები. ის რომ თქვათ მათ სამი გოგო ყავთ და აღარ უნდათ მეოთხე გოგოს გაჩენა, ეს არ არის ნიშანი და მიზეზი იმისი, რომ აქ სქესი შევარჩიოთ, იმიტომ რომ უფლისნებაა, რომ ბიჭი გაჩდება თუ გოგო გაჩდება. და თუ ეს არის დაკავშირებული გარკვეულ ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული, ანუ აქვს მას ისეთი სომატური დაავადება, რომელიც შეიძლება შემდგომში ბავშვს გადაეცეს, თქვათ ბიჭს გადაეცეს ან გოგოს არ გადაეცეს. ხო, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ განსაზღვროთ, მაგრამ იმისთვის რომ ხოდნებას უროს გამო ანუ თუ შეგიძლიათ მაგრამ არ აკეთებთ იმიტომ რომ ეთიკა არ აკეთებთ იმიტომ რომ ეს ნამდვილად არასწორი იქნება ეს ორ ქვეყანაში აკრძალულია და საერთოდ მეგონი არასწორი იქნება და ბატონოგი აქვე მეორე კითხვასაც და დაგისვამთ 40 წლის ვარ დაახლოებით 10 წლის განმავლობაში ბევრს ვავდი მოსაწევსაც ვეწეოდი და აქტიური ნარკომომხმარებელიც ვიყავი 5 წელია სრულიად დავანებე თავი ყველაფერს სიგარეტსაც კი მინიმალური დოზით ვეწევი და ჯანმრთელად ცხოვრობ თუმცა სპერმა ისე დასუსტებული მაქვს მეუბნებიან შანსი არ მაქვს შვილი ვიყოლიო ამ მდგომარეობაში გარანტიას მომცემთ რომ ინვიტრო განაყოფიერებით შვილს ვიყოლიებ რა თქმა უნდა თუ არის სპერმატოზოიდები ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს თითო სპერმატოზოიდი, თითო კვერცხუჯრედი განაყოფიეროთ. ეს ნიშნავს, რომ აღარ არის საჭირო მილიონობით სპერმატოზოიდი იმისთვის, რომ განაყოფიერება მოხდეს. რა თქმა უნდა, შეუძლია. ну კარგია, რომ ცხოვრების წესი შეიცვალა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ასეთი პაციენტები გვაკითხავენ, რომლებიც სხვადასხვა პროგრამებშიც არიან ჩართულები, სხვადასხვა მეთოდით პურნალობენ, ნარკომანია ძალიან ძიმესენია და ვთქვა ამისი ესე ადვილად თავიდან მოცილება არ შეიძლება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტური ჩვენებაა, რომ იქ არაფერი არ იქნება, აბსოლუტურად არა. ზოგ შემთხვევაში შეიძლება არც კი გამოიწვიოს არანაირი პათოლოგია თვითონ მამაკაცის სპერმის. წელიწადში რამდენ განაყოფიერებას აკეთებთ? იმას ჩვენ ვაკეთებთ ბევრ განაყოფიერებას.
ჩვენთან დაახლოებით 1200-1000 ფუნქცია აკეთებდა წელიწადში. ეს არის ძალიან დიდი ციფრი, ბევრ კაი კლინიკას შეშურდება. Ну, ახლა არ ამაკი მთელ ქვეყნებს ელაპარაკი. რუსეთში, მოსკოვში მაგალითად არის 18 თუ 21 კლინიკა. 18 იყო შარშან, მაგრამ წელს უკვე 21 კლინიკა, ძალიან ბევრია, მაგრამ რაოდენობრივად ეს კლინიკები ნამდვილად ამ ფუნქციებს ვერ აკეთებენ. Ну, არის რამდენიმე კლინიკა, რომელიც თქვა იყო ერთ-ერთი პირველი და დამწყები კლინიკები არის, სადაც ბევრი პაციენტია, მაგრამ არის კლინიკები, რომლებიც ძალიან ძვირია, ძალიან ცოტა პაციენტი ყავთ, მაგრამ ის თქვა, რაც ჩვენთან ღირს 3000 ლარი, იღირს 30000 დოლარი. მაგრამ იქ ადრე გამიგიარა უფრო საზღვარგარეთ მიდიოდნენ ხოლმე, როდესაც ინვიტრო განაყოფიერებდნენ. მიდიოდნენ ძალიან ბევრი და ახლა ძალიან საწყენია, იმიტომ რომ საქართველოსდანაც არის შემთხვევები, რომ ექიმები ნეუბნებია რომ იცით რა, მოდით წადით კიევში, წადით იმაში სასომხეთში, წადით საფრანგეთში, იქ უკეთესი დონეა, ვერაფერს ამას ვერ დავეთანხმები, ეს შეცდომაში შეყვანა არის პაციენტების, უზარმაზარ ფულს ახარჯიებენ და შემდეგ რო ჩამოდიან, ასე ვთქვათ, რეზულტატის გარეშე, მე უკვე მათ აღარ აქვთ ხოლმე შესაძლებლობა ელემენტარულად არ გადაიხადონ, აი იმის მეათედი, რაც მათ დაეხარჯათ ერთ ცდაზე იქ. აქ შეიძლება 10 ცდა ჩაეტარებიათ იმ თანხით. ეს ძალიან გადაცემა მაგხსენდება, სადაც იყო გამოკითხვა, ხარ თუ არა მომხრე ხელოვნური განაყოფიერების. და იყო სასტიკი წინააღმდეგი მოსახლეობა და მას შემდეგ რაც ახსნეს რა არის ხელოვნური განაყოფიერება, იმ მომენტშივე შეიცვალა მოკლედ შედეგები. და უფრო ბევრი მომხრე აქვს. მგონი ასევე ძალიან საინტერესო. ამ მეთოდის შესახებ, სამედიცინო მხარეზე რო ვისაუბროთ, თქვენი ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, ეს არის ჩვეულებრივი სამედიცინო ჩარევა, ისეთივე როგორიც არის, თქვათ, ნებისმიერი დაავადების შემთხვევაში. თავდაპირველად იდეა იყო იმისი, რატო ჩამოყალიბდა ეს მეთოდი, რატო შეიქმნა. რობერტ ედვარდსი და პატრიკ სტეპტო იყვნენ დამწყებები, ვინც ეს გააკეთეს პირველად ინგლისში, ნორფოლკში, საუნივერსიტეტო კლინიკაში. პირველი ბავშვი იკაჩდა 77 წელს, შეისახა 78-ში გახდა ლიზა ბრაუნი. გაჩდა. იყო იმისთვის, რომ როდესაც ქალს ფალოპის მილები რაიმე მიზეზის გამო არა აქვს, ხო? ამ შემთხვევაში ვერასდროს კვერცხუჯრედი საშვილოსნოში ვერ მოხდება, შესაბამისად სპერმატოზოიდს ვერ დაუკავშირდება და ვერ მოხდება განაყოფიერება. აქედან დაიწყო ყველაფერი, მაგრამ დღეს აღმოჩნდა, რომ ეს მეთოდი ნებისმიერი ტიპის უშვილობის დროს ძალიან აქტიურად გამოიყენება. მეტისმეტად ეფექტურია და რაც თავარია, მამაკაცის უნაყოფობის პრობლემა პრაქტიკულად გადაწყვეტილია, იმიტომ რომ ერთი სპერმატოზოიდიც კი საკმარისია იმისთვის, რომ მოახდინოთ განაყოფიერება. ძალიან ხშირია მამაკაცები მოდიან აზოოსპერმიის დიაგნოზით. აზოოსპერმია ნიშნავს, რომ ეაკულაციაში არ არის სპერმატოზოიდები. მაგრამ ეს ძალიან ხშირია გამოწვეული, თვითონ გამომწვევი მიზეზი ამის სხვადასხვა. შეიძლება მას კი ბატონო კონდეს ესეთი პათოლოგია, რომ სპერმატოზოიდი არ გამომუშავდებოდეს, მაგრამ შეიძლება გამომუშავდებოდეს სპერმატოზოიდი, მაგრამ გარეთ ვერ გამოდიოდეს გარკვეული ანთებითი პროცესის გამო ან ჩანასახუნად არ არსებობს გამომტანი სადინდები. ბიოპსია კეთდება, პუნქცია კეთდება სათხილჯირკვიდან, ვიღებთ უმწიფარ სპერმატოზოიდებს, ვამწიფებთ და ამითი ვახდენთ განაყოფიერებას. ეს არანაირ ჩემს აზრით არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ ძალიან ბევრმა არ იცის ეს რა არის, რატომღაც გონიათ რომ ეს არის რაღაც განსაკუთრებული. როგორც კი გაიგებენ, როგორც კი აუხსნი, მე შემიძლია გითხრათ, საერთოდ არ მიყვარს ხოლმე ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ მოდის პაციენტი და გვეუბნება, რომ ეცით მოძღვარმა მითხრა, რომ ამას გაკეთება არაფრით არ შეიძლება. ძალიან ხშირად ჩვენი ემბრიოლოგი წასულა და აუხსნია მოძღვრისთვის, რას ნიშნავს ეს? ძალიან ჩვენი მაია კოეა, ჩვენი ემბრიოლოგი არის ძალიან ეკლესიურად ცხოვრობს და თავისთავად თვითონ ძალიან ეკლესიურია. როდესაც მივიდა და აუხსნა, რას ვაკეთებდით? იქ პრობლემა მოიხსნა პრაქტიკულად. და დაახლოებით იგივე განწყობაში ზოგადად უფრო მძაფრიც სუროგაციის მიმართ, რომელსაც თქვენი კლინიკა ასრულებს. აი, ხო, ეგ ცოტა სხვა თემა არის, ცოტა სხვა განწყობებია ამის შესახებ. მე არ თვლი მაგალითად, რომ სუროგაცია რაღაც ისეთ სერიოზულ პრობლემას, ეს არის სიყვარულით, ცოლის და ქვრის სიყვარულის შედეგად მიღებული ნაყოფი. უბრალოდ დედას არ აქვს საშვილოსნო. ამიტომ ის გაიწიროს იმისთვის, რომ საშვილოსნო რადგან არ აქვს, ან რა აქვს რაღაც სერიოზული პათოლოგია საშვილოსნოსი, ან აქვს მაგალითად ძიმე ფორმის სომატური დაავადება, მაგალითად დიაბეტი და მისთვის ორსულობა იქნება მომაკვდინებელი. მას არ აქვს უფლება რომ შვილი ყავდეს? მეორე უნდა კონდეს, ხო? და არის მესამე პირი, რომელიც შესანიშნავ საქმეს აკეთებს, ჩემს აზრით, ზოგ შემთხვევაში ეს არის და, ზოგ შემთხვევაში ბიძაშვილი, ზოგ შემთხვევაში დედაც კი, ანუ ბებია ხდება შვილიშვილის
გაუჩენს თავის შულს. მეუთული რომ ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის. საერთოდ ძალიან ბევრი ამ თემის გარშემო, როგორც ეთიკურ საკითხებზე, ისე ეკონომიურ იურიდიულზე მსჯელობა ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ხა ევროპის ქვეყნებში იცით რამდენად კონტროლირებადია ეს ყველაფერი. ერთადერთი იქ რაც ადაოა, რომ ქალმა კომპენსაცია უნდა მიიღოს თუ არ უნდა მიიღოს, წყვილს ეს მართლა ჭირდება თუ არ ჭირდება. თორე ის, რომ ვისაც ეს ჭირდება, ამაში არაფერი არავის ინტერესი არ შარდება და ყველასთვის კარგია, როგორც წყვილისთვის, ისე სუროგატი დედისთვის, რომელიც თქვა სოციალურად იძულებულია, რომ ამ მეთოდით თავისი ოთხი შვილი შეინახოს, ეს ადაო არ არის. ისეთ ქვეყნებში, სადაც უფრო სწრაფად და ხისტად იცვლება კანონმდებლობები, ამერიკის შეერთებულ შტატებში უდი ყოველას უმრავლესობა შტატებში ეს დაშვებულია, უბრალოდ ღრიერს კატასტროფული თანხები. ანუ იქ მორალურ საკითხებში არაფერს არ ხედავენ განსაკუთრებულს, თუ ეს კონტროლირდება, რა თქმა უნდა, რეგულირდება და კანონს ემორჩილება. ამიტომ აქ ადამიანის პირადი გადასაწყვეტია ალბათ, ამას მიმართოს თუ არ მიმართოს და ეს არ არის თქვა დონაცია კიდე ეთიკური, არავით არის სხვა დამატებითი აქ არემატება გარდა იმისა, რომ ეს მას ჭირდება და მას უნდა ქონდეს უფლება, რომ ამას მიმართოს. დიდი მადლობა სუროგაციაზე, ჩვენ გავაგრძელებთ სწორედ შემდეგ ბლოკში საუბარს. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და დაგველოდეთ. დიდი მადლობა, მადლობა.